მოგესალმებით მეგობრებო და თქვენს თხოვნას ვასრულებთ. ძალიან ბევრმა დაგვიწერა, რომ ეს გადაიგეთო, რა ქვია ამ თამაშს. გამოიცანი ვინ ხარ? უი, კაი სახელია სხვათა შორის. ხო, ამასობაში გეტყვით, რომ ჩვენი სპონსორი არის კაბისა, თუმცა ბოლო ვიდეოა, სადაც კაბისა გვასპონსორებს და უკვე ვთქვით, რომ ამის შემდეგ გადავდივართ მონკანის წყალზე. გავაგრილებთ, მაცივარი გვაქვს, არაა პრობლემა. მოდი დავიწყოთ თამაში, მაგრამ ერთ რაღაცას დავამატებ. ჩვენ გვაქვს კატეგორიები, ანუ პირველი რაუნდში არის სპორტსმენები გვაქვს მარტო დაწერილი, მეორე კატეგორიაში არის თამაშებია მეორეში. თამაშები, მესამეში იყო სუპერგმირები, არა. უბრალოდ ცნობილია და სელებრიტები და მეოთხე იყო სუპერგმირები და ნახოთ რა გამოვა, ვინ უკეთ იცნობს ბახ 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 ადამიანებს და თქვენ კი თუ მოგწონთ ეს ფორმატი, თუ მოგეწონებათ, მოიწონეთ ვიდეო, ავიყვანოთ ეს ვიდეო 5000 მოწონებამდე და ჩვენ ვეცდებით, რომ კიდევ უფრო მეტი გადავიღოთ, სტუმრები მოვიწვიოთ და ძალიან მაგარ რაღაცებს გავაკეთებთ ჩვენ. და არხის გამოწერას არ დაგავიწყდეთ. ბაზარი არა. ჩვენ კიდე დავიწყოთ. დავიწყოთ. სპორტსმენებით, ხო? სპორტსმენები. მიდი, მიშა დაიწყე კითხვადასვლა. მე ჩემ თავს ვიცნობ? ჰა? ანუ ოკეი. კი, იცი ვინ არის, ეგ გაინტერესებს, ხო? ეგ ვიცი ვინ არის, ხო? კი, იცი ვინ არის. კაცი ვარ? კი. კი. მე მაშინვე გავფილტრავ, კატეგორია მაინტერესებს. ფეხბურთელი ვარ? კი. კი. უი, რა კაია, მარტივად გამოვიცნობ ესე იგი. მე რატომღაც მგონია რომ კალათბურთელი ხო არ ვარ? კი. მე ფეხბურთელი ვარ? კი. კაი, მე თუ ფეხბურთელი ვარ, ამჟამად ვთამაშობ? კი. მე ამჟამად ვთამაშობ? არა. არა. ლეგენდა ფეხბურთელი ვარ თუ ამჟამად ვთამაშობ? ამჟამად არ ვთამაშობ. ლეგენდა ცოტა გადამეტებული ნათქვამია შენზე. აი მარტივად გეტყვი, FIFA-ს ტერმინი დაგიხსნი რა, რომ მიგახვედრო. Hero ხარ. Hero ვარ. ხო. Hero ქარდი მაქვს? კი. ოპა. თუ აი იქონი აქ ამას. უი არ მახსოვს. ანუ ჟინოლა არ წერია, უეჭველია ცოტა. არ მინდა რომ დაგაბნიო რა მოკლედ რა, ან hero ხარ ან აიკონი. კაი, მე ვისა ამჟამად ვთამაშობ, მაგრამ დავაკონკრეტებ შენი სახის გამომეტყველებიდან გამომდინარე. მიდი. ანუ რაღაცა კარიერას მამთავრებ ეტაპზე ვარ? ხო, რა დაახლოებით. ამ საიდან იცი? არ ვიცი. ვიცი. არ ვიცი საიდან. დაჟე იცი მე ვინ ვარ? კი, ვიცი, ვიცი. ნაის. კი, აი ის არ ვიცი ხო შენ. ი შენ კი არა მაყურებელმაც არ იცის. აუ, მე ვიცი მარტო უეჭველი. აი, ეხა ეროვნებებს მივადგები, მიდი. მაგითან ხო არ მქონდა რამე შეხება? შეიძლება, არა. მაგით არ ვარ ცნობილი. არ ვიცი, აზ მე არ ვერკვევი. შავკანიანი ვარ? აუ, აი ეს არ მინდა, ეხ ყავისფერი ვარ, არა. ანუ ტონალობებში არ მითხრა, შავკანიანი ვარ თუ არა? ნიგერ არ ხარ. ალოვაირანი ვარ? არა. კარიერას ვამთავრებ, კარიერას ვინები ამთავრებენ, ესე იგი მესი, რონალდო, ბენზემა, ნეიმარი, სუარესი, კიდევ ვინ ასრულებს? კაი, მაცა. ამერიკაში ვთამაშობ? კი. უ რა რა გამივარდა, კიდევ კაი არაბეთი არ ვთქვა. ანუ ან მესი ვარ, ან სუარესი, ხო? სხვა ვინ თამაშობს ამერიკაში? ე, ცოცხალი ვარ? კი, ცოცხალი. კი, ცოცხალი ხარ. კარგი. მე ესე იგი კოსტა უეჭველი გამოიცნობს. კარგად მიდის კოსტა. ალჯაბერი? ეგ არის. საღო. რატო ვიცი, გაგიჩნდებოდათ კითხვა? FIFA. FIFA-ს დამსახურებაა, რომ ალჯაბერი ვიცი და აი ხალხი, ვინც არ იცის ეხლა FIFA, უყურებს და ეს ალჯაბერი ვინ არის? ჩაწყობილია საიდან გამოიცნო ალჯაბერი ბიჭო. ხო და აი გმირული რა გაკეთებული, ეგეც არ ვიცი და ვინმე თუ ალჯაბერის ფანი ხარ დაგვიწერეთ და მოდი ხო არის ეს? კი, ჰირო. კაი, დავაკონკრეტებ, ბარსელონაში თამაშობდი? კი. ან მესი ვარ, ან სუარესი, აი ისინი ყველა მაიამიში. ხორდი ალბა. ხო, ბუსკეტს. აი, მიდი. მეტი უნდა გადავ. ერთი კითხვა მაინტერესებს, მაგრამ მერე უეჭველი შენ მოიგე. კი, უეჭველი მე მოიგე. კაი, შავკანიანი ვარ? ხო, დასვი ეგ კითხვა ბიჭო. არა. არა, არ უკითხავს რა. კალათბურთელი. კალათბურთელი, რა თეთრკანიანი ფაჩულია ვიცი მარტო და კიდე ერთი ორი. არც დონჩიჩი არ ხარ და არც ნოვიცკი და ფაჩულიაზე ვფიქრობ მე. არც ნოვიცკი და არც კაი, ისა რა, ჩაუთვალოთ კითხვა რა ვქნათ. კაი, ხო, კი, შავკანიანი ხარ. მაგარი შავკანიანი ხარ თუ. აუ, რომელი თქვა ეგ? აუ, ვიცი ვინც ვარ, კაი, კაი. ბიჭო, ისა ერთ კითხვას დავსვამ, თქვენ მიპასუხეთ და მერე უკვე გამოვიცნობ, კარგი? კაი. მიდი, ხო, შეიძლება ეგ. ბარსელონაში. ხო, რა უცნაურ კითხვას დავსვამ ეხლა, უყურე, გავფილტრავ. მესის პასით. გოლები გამქონდა? კი. ეხლა არა რო გეთქვა მესი ვიქნებოდი. კი რომ მითხარი, რავი, სუარეს. აი მეგონა რომ იტყოდი რომ ბარსელონაში პოზიცია რა, თავდასხმაში თამაშობდიო და მესიც იყო და ხო და მეთქი ეგ თუ თქვა, ანუ მერე 50-50. ანუ სუარესი ვარ. სუარესი ხარ, კი. ხო, ამან ისე გამტარა მანჩესტერი ერთი. მე შაკი ხო ვარ? შაკი ხარ, კი. აი ყველა გამოვიცანით, საღოლძმებო. გადავედით შემდეგ რაუნდზე მაგრები ვართ. რაც მაგრები ვართ და ბროები ვართ. ვინ დაიწყებს? მოდი მე დავიწყებ კითხვების დასმას. მიდი. მიდი. ჟანრი ამ თამაშის. არა, მოიცა, შენ არ უნდა კითხო? არა, კითხვა დაწვი რა, ჟანრი და მოგიყვები ეგ. ჟანრი და მთავარი გმირი ვინ არის? კარგი. PC თამაშია თუ კონსოლ თამაშია? ორივე. ორივე არის. რა, ვერ დავჯექი ხო არ იცი. კარგი. ჩემი თამაში პირველი PlayStation-ზე გამოვიდა? კი. ჩემი თამაშის გმირი კაცია? კი. ერთ-ერთი კი. ერთ-ერთი, ხო. ჩემი თამაში ისტორიული გადასავლოა? არა. არა. ანუ Assassin's Creed-ი არ არის? არა. ჩემი თამაში, ახლა ძალიან ისე ვაწვევი, მაგრამ მე ვიცი რატო ამ კითხვებს. ახლა უკვე PC-ზეც გამოვიდა? ანუ PlayStation-ზე გავიგე, მაგრამ უკვე კომპიუტერზე, Steam-ზეც არის, ხო? კი. ოკეი. ისე მითხარით, რომ ერთ-ერთი კაციც არის. Last of Us-ი ხო არა? არა. ეს უნდა დავაწესოთ ერთად, რას ჩამოთვლა თუ გვაზრობა არის. სამის გაქვთ მარტო? სამი სიცოცხლე გვაქვს? სამი სიცოცხლე გვაქვს. აი ეგ თუ ჩამოთვალე. კარგი, მე ერთი და შენ ერთი განიავებული გვაქვს. მე Assassin's Creed-ი ვთქვი, შევცდი შენ Last of Us. კი, ახლა ამ წამს. ამ წამს ვთქვი? ხო. არა, მანამდე ვთქვი, ანუ Assassin's Creed-ი არ არის მეთქი. აა, ოკეი. ჩემი თამაში ახლა არის აქტუალური თუ ადრე ჩვენს ბავშვობაში ან თინეიჯერობაში იყო აქტუალური? ბავშვობაში. უფრო ბავშვობაში, ხო. ჩემ თამაშს რამდენიმე ნაწილი აქვს? მაგალითად, კი. კაი კითხვა, სხვათა შორის მეც გამოვიყენებ. ჩემ თამაშს აქვს რამდენიმე ნაწილი? კი. ჩემს თამაშზე დაფუძნებით შემდეგ რაღაც ლეგენდარული საკულტო თამაში შეიქმნა, რომელიც დღემდე ოღონდ სხვა ნაწილები გამოდის? ვაუ, ვერ მივხვდი კითხვას, მაგრამ არა. ხო, მეც ვერ მივხვდი, მაგრამ არა. მივხვდი კითხვას, მაგრამ არა, კაი. ჩემ თამაშში ანტაგონისტი ვინც არის რა? ძლიერი მამაკაცური ტიპი არის? ანტაგონისტი კი. ამ თამაშის გმირი რაღაც ილეთები, ძალიან ბევრი ილეთი იცის, აი თანდათან სწავლობ. დახტომა და რაღაც. მიმდინარეობისას სწავლობ რაღაც. ხო, ნუ როგორც ყველა თამაშში თითქმის რა. ეგ იმდენ თამაშს აქვს. ეგ თითქმის ყველა თამაშში ეგრეა, თუ რაღაც multiplayer შუთერი არ არის. Red Dead Redemption-ს არ აქვს, შუტერს არ აქვს და ასე. ხო, ეგ ვთქვი, ანუ multiplayer შუთერი თუ არ არის, როგორც წესი ეგრეა რა. ჩემი შუთერია ჟანრი? არ შუთერი არ არის. Third person თამაში ვარ? კი. PlayStation-ზე third person-ი. დარჩა Uncharted-ი, დარჩა Last of Us-ი, დარჩა God of War-ი, დარჩა ჩემი თამაშის ბევრი ნაწილია? ასე ბევრია, ხო დასვე კითხვა, რამდენიმე ნაწილი არის. კაი, სამზე მეტი ნაწილია? კი. Fighting-ია ჩემი ჟანრი? Fighting-ი არის. მაგრამ არის რაღაც ილეთები რა, მაგრამ თქვა fighting არა, fighting არა, fighting-ი. აი Tekken-ი და რაღაც არა, fighting-ი. ხო, Tekken Mortal Kombat-ი არის fighting-ი და ანუ ეგეთები არა. მე მაქვს დახურული ეს თამაში? წესით ყველა ნაწილი? ყველა, ეხლა რა ვიცი მე კი არ თვალს კი არ გადევნებ. კი, თვალ-თვალებ რა რა თამაშებს ვყურებ. 2000-იანებამდე არის გამოსული პირველი თამაში? პირველი კი. ჩემთან ერთი პერსონაჟია მთავარი თუ ბევრი პერსონაჟია თამაშში? ერთია მთავარი. კი. ჩემს თამაშში ორი პერსონაჟია მთავარი? კი. მე ვიცი უკვე, მე მგონი მე ვინ. კი, იცი უკვე ვინც რაღაც არის. თქვა? თუ იცი თუ უეჭველი მიდი შენ სამი სიცოცხლე გაქვს და თქვი, რა ვიცი. მე God of War-ი მგონი. God of War. ხო. ვინმე ელოდება ჩემ ახალ თამაშის გამოსვლას? მე ველოდები, მაგრამ ისე რომ დაანონსებული არის საერთოდ. არა, დაანონსებული, არა. ეს ფანები ელოდებიან, რომ ოდესღაც იქნება. ხო, მე ველოდები. კაი, Rockstar-ის თამაშია? არა. აუ ბიჭო, მეც GTA მეგონა ეხლა. მე GTA მე მეგონა. აა, ეგ თუ არ არის. შუთერი ვარ? არა. ორი ნაწილია აქვს? არა. PlayStation-ზე გამოვდიოდი? კი. თუ ჯერ PC-ზე? არა, არა. ჯერ PlayStation-ზე გამოდიოდი. მე PC-ზე გამოვედი, რადგან ბავშვობის თამაშია რა. Racing თამაშია? არა. კაი, ბლიცი ხო არ გავაკეთოთ, კოსტა? მოდი ბლიცი გავაკეთოთ, კაი. მეოთხე ნაწილი ყველაზე პოპულარული ხო არ იყო? არა. ექშენია? მაგარი. უფრო საბავშვო თამაშია? არა. სეგაზე ან დენდიზე იყო? უეჭველი. კი. ორ პერსონაჟზე მეტია მთავარი გმირი? არა, ორი არის. ჩემი პერსონაჟი მთავარი დარბის და რაღაცებს აგროვებს? კი. მარიო ვარ. არა. არა. კაი, ერთი ბიჭია, ერთი გოგოა? არა. არა, ბოლო სიცოცხლესაც გამოვიყენებ და Crash Bandicoot-ი მაწერია. არა. წავაგე? კაი, ვნახავ, ხო? მიდი, მიდი. მაგრამ ორივე წავაგეთ, მეც არ ვიცი რა ვინ ვარ. მეც მოვიხსნა, ხო? აა, აზრი არ აქვს. ვუდი ვუდპეკერი, შენგან გავიგე პირველად, ბიჭო. სერიოზულად ეგრე შეიძლებოდა? რატო არ ეგრე ვიფიქრე, მაგრამ რატო არ მე რა შეიძლებოდა? ვიცოდი? რა, რატო არ შეიძლებოდა ეხლა რა? მე გავიგე, როდესაც დავიფარეთ ყველა და მე რო დავჯექი და შემოგკიდე მაშინ ვნახე, პროსტა არ შემიმჩნიე, იმიტომ რომ და მე გამეღიმა დაჟე რომ ორივემ არ იცოდით ერთმანეთს, რომ God of War-ი გქონდათ ორივე. ეგ არ ვიცოდი რომ ფიქრობ ეგრე ძალიან გადაობა იყო. კი, კი. მაგრა კარგად გამოვიდა. ძალიან კაი, ანუ დარწმუნებული ვარ მაყურებელმა პირველივე წამიდან იკაიფა იმით, რომ ორ კაცს God of War-ი ეწოდა. გიოს მე დაუწერე და ეს ვერ გამოვიცადე. და მე შენ დაგიწერე, მაგრამ ეხა საიდან მეცოდინებოდა შენ რას წერდი, ხო? როცა უკვე დავიფარეთ თავებზე, მერე ვნახე რომ ორივეს God of War-ი გაქვთ და ეხლა. ძალიან კარგი. რატო არ შეიძლებოდა მშვენიერი? ძალიან კარგი. კარგი, გადავედით შემდეგ რაუნდზე. თქვენ ჩვენი არხი გამოიწერეთ თუ მოგწონთ ეს ეპიზოდი და კიდევ გინდათ რომ დაიდოს. უი, აქ ჩავარ. ამ რაუნდში უკვე არის მარველის და DC-ის კომიქსების სამყაროდან გვაქვს მოკლედ პერსონაჟები. შეიძლება ბარათმოქმედი იყოს, შეიძლება კაი ტიპი იყოს, არა აქვს მაგას არსებითი მნიშვნელობა. ან მარველია, ან DC-ია რა. სუპერ გმირი ვარ. ანუ ბოროტ კი, გმირი ხარ. გმირი ვარ. ზუსტად ეგ მაინტერესებდა მეც. რა კი, გმირი ხარ, ხო? გმირი ვარ. მეც ბიჭო, ერთ წამს ეს მთლად გმირში არ გადის. ანტიჰიროუში გადის, მე ეგრე მგონია. არა. არა? არა. რა გაიხსენე რისთვის იბრძვის და რა გააკეთა? არა, მე მაგას ვეთანხმები სავსებით ბაზარი არა, მაგრამ ანტიჰირო მარტო. შენ მე მგონია წააგებ ამას და მერე იცი რა სიტყვი? ეგ კომიქსებში იყო. ეგ არ ვიცოდი. ეგეთი რა დაწერეთ? აი, გავერთოთ, მიდი. კარგი, გმირი ვარ, სუპერგმირი ვარ? არა, მარველი ვარ? არა. დამაბნიეთ. მიდი კაცო, შენ კითხვები და. მიდი, შენ ჩათვალე არ გვილაპარაკია არაფერი, შენ დაუშვი კითხვა. შენ ხარ ძალიან მაგარი ფილმი, რომელიც მაგრამ მე ვარ. კაი, ანტიჰირო ვარ, ბოლო-ბოლო მითხარით, აი გმირი ვარ თუ არა? მოკლედ, ფილმში ხარ გმირი. ხო. კომიქსებში რა ხდება არ ვიცი, მაგრამ არა, გმირი ხარ, ხო, ბოროტი არ ხარ. ძალიან კაი გმირი ხარ. ხო, მე მაგრამ მე ვარ. მარველში ვარ? არა. ვილიანი ვარ თუ ანტიჰირო ვარ? ვილიანი. ბოროტმოქმედი. კი, ბოროტმოქმედი ვარ. ჩემზე ფილმი არის? კი. ჩემზე ფილმი გადაიღეს კაი ხანია გამოსულია? კაი ხანში რა ითვლება? არა, კაი ხანი დაახლოებით მითხარ რამდენი წელია. ანუ რომელ წლამდე? 2005-მდეა გადაღებული თუ უნდა შევამოწმო. კაი, 10-მდე თუ 10-მდე არის? 10-მდე არის, კი. 10-მდე არის, ოკეი. კარგი, DC? კი. სამი სიცოცხლე ხო მაქვს? ერთს დავხარჯო. ჯოკერი. არა. ჯოკერი არა. ისე გაეცინა ახლოს ვარ. არა, არა, ჯოკერზე მაგიტო არ გამცნელია. არა. და ჯოკერზე ახლა მე ბეტმენი მინდა ვთქვა. ბეტმენი ვარ? ბეტმენი ხარ. ფუ რა, უკეთესი ვერ დამაწერე რა ბეტმენი. არა, მე მარტივი რაღაცები გვინდოდა. არა, ეხა ეგეთი მარტივი ბეტმენი ძალიან მარტივი იყო. ისე შემდეგი კითხვის დასმას ვაპირებდი, მშობლები მყავს მეთქი. მე ამ ფილმში მთავარი გმირი ვარ? რა თქმა უნდა. შეშლილი ვარ? აუ, შეშლილი ხარ, კი, რავი, ეხა ბოროტმოქმედი, რომელიც დაწყობილი. თანოსი. არა, არა, ანუ ნახე, ისე ფსიქიკურად შერყეული ვარ? მგონი არა, არა, ფსიქიკურად ხო არა შერყეული. მე მგონი არა. მე მგონი რომ კაი, დაივიწყეთ ეს კითხვა. კითხვებს სვამ? აი, ერთ წამს, ეს არ ითვლება უკვე კითხვა, ის კითხვა იყო დაწიმი. აუ, ვერ გამეცით პასუხი, მე მგონი არა. არ ხარ შერყეული არა. ჯე მე გამოვიყენებ მაინც ჩემ სიცოცხლეს და ჯოკერი ხო არ ვარ? არა. არა. რასალგული მზგდიდა? ნეტა გზრდიდა. არა, მზგდიდა რა, ანუ რასალგულმა ჩამომაყალიბა, ასე ვთქვათ. ანუ ბეინი გონია ამას თავისთავად, რო ხვდა იქ ბეინი არ ყოფილა. League of Shadows-ში იყო ბეინი. League of Shadows-ში იყო, ხო, ბაზარი. არა, ბეინი არ ხარ. ჩემი სახელით არის ფილმი. მენა ის. პოპულარული ვარ? ძალიან. ძალიან. კითხვებს უსვამ? არა, არ ხარ ლიდერი. არც ლიდერი არ ვარ. აი ეს ძალიან ჭკვიანურად მიდის ტიპი. სუპერძალა მაქვს? არა. სერიალი არის ჩემზე? გამოიცნო, ხედავ? კი. პინგვინი ვარ. პინგვინი ხარ, ყოჩა. მე რობინი ხო არ ვარ? არც რობინი. მოიხსენე. ან მაინტერესებს, მაგრამ მოიხსენე. თუ კი, აი მიდი, კიდევ ორჯერ ორი რაღაცა თქვი. მიდი, ხო, კითხვები. კაი, მინიშნებას გეტყვი. არა, გაჩი, მინიშნებას ვიტყვი რა. მიდი, თქვი, ხა წაგებული 5 5 ნოემბერი. არ ვიცი. ეგ კომიქსებში იყო, ეხლა უწევს მაგას. ან ნანახი თუ არ აქვს, მაგრა გამიგვირდება. შანსი არაა, უნდა გქონდეს. მოიცა, სუპერ გმირი ვარ DC-ში, რომელსაც არ აქვს სუპერ ძალა, ხო ეგრეა? ხო. და რაღაც ანტიჰიროშიც ვიყავი რაღაცა და ხო. კაი, რევოლუცია მინიშნება. ადამიანს კლავ რა, ეგ ითვლება ანტიჰიროოდ, მეტი არაფერი. Deathstroke ვარ? სხვაგან ხარ ძაც. V for Vendetta. ეგ მართლა, აი, მაგრამ ეგ კომიქსებშია? ჭარხი. კი. Marvel-ი და DC. DC-ია. ხადაო? DC კომიქსი. არა, მაგას არ შანსი ჩემი არა არ ერთ-ერთი გამოვიცნო. უსაყვარლესი ფილმი იყო, როდესაც სუსუთავიდან ჩავრთე და DC კომიქსს რო დაეწერა, ესეთი თვალებით ვიყურებოდი, რომ რა ხდება. ეგ არ ვიცოდი, აი პირველად მესმის ეგ. და ბოლო რაუნდი თქვენ ამასობაში რა თქმა უნდა უკვე არხი გამოწერილი გაქვთ, არც გახსენებთ, არც არ ვიძახი. ქალი ვარ? კი. კი. კაცი ვარ? კი. კაცი ვარ? არა. მსახიობი ვარ? არა. მსახიობი ვარ? არა. მომღერალი ვარ? არა, მე მომღერალი ვარ. კი. მომღერალი ვარ? კი. კი. მსახიობი ვარ? კი. პლიუს 35 წლის ვარ? ეგ მიშამ გიპასუხებს. არა, არა მგონია, არა. ახალგაზრდა ახალგაზრდა ხარ უგოჭველი, კი. ახალგაზრდა ვარ? არა. არა. რამე ისე საკულტო ფილმში ვთამაშობ? არა. მე რა მაინტერესებს? მე დღეს ეხა ძალიან იმაში ვარ, ჰაიფში ვარ ამ სიმღერების თამაში, მისმენს ხალხი და რაღაცა. ჰაიფში ხარ. თუ დავიწყებული. ძალიან ჰაიფში არ ვარ. არ ვარ. არა. ამ კაცის ბოლო სიმღერა. კაი ხანი არ გამოსულა? ახალი. ახალი არ გამოსულა. ახალი კაი ხანის რას ეძახი ახლა? რა ვი, კაი ხანია ეგ. კაი, ეგ დავაკითხოთ, ცოცხალი ვარ? არა. არა. კომიქსებზე დაფუძნებულ ფილმში მითამაშია? არა. შენ იცი ვინ ვარ? არა. აუ, ეს კითხვა იყო? კაროჩე, ეხა მე თუ გამივარდა, ვიტყვი, კარგი? მიდი. საბრინა ვარ? რა როგორ? ანუ მართლა როგორ და ვაფშე ვინ არის? აუ ბიჭო, რა კარგი ვარ ამ თამაშში რა, როგორ თავდაბალი ვარ მაინც რა. რა ვინ არის? ისა პოპ არტისტია რა ქვია მაგ სიმღერას? კარპენტერი. კაპუჩინო კი არა და ესპრესო. ესპრესო. ესპრესო მაკიატო? არა. ესპრესო. აა ხო, გამიგია, კი, ოკეი, მაგრამ არ ვიცოდი ეს. კაი, მიშა, მიდი. ეხა მალე ვქნათ, ანუ მიდი. როგორ ბიჭო, ეგ რა არის? შენ რაღაცას იყურები მე ვიყურები, მოვედი, კამერა ჩართულია. აქ არ ჩანს. არა, კამერაში მოვედი, თავზე დამადო დავჯექი, ანუ არაფერი საერთოდ. მე ეს გამოვიყენებ ერთ სიცოცხლეს, ფრენკ სინატრა ხო არ ვარ? არა, ფრენკ სინატრა არ ხარ. საომარ ფილმში ვთამაშობ? არა. ახ, ბიჭო. მაგრამ გიბრძოლია მაგრამ. ქალი ხარ მეთქი გოგითანი. ფილმში ვთამაშობდი რომელიმეში? კი. მართლა? დედას გეფიცები. შენ მინიშნება უნდა მოგცეს, რა სხვაგან ხარ. მე? მომეცი მაშინ მინიშნება. სხვაგან ხარ, აი ეგ მაგარი ის კაი, არის. მთლად მსახიობი არ ხარ. მომღერალი ვარ? არა. არა. ბიჭო, მეორედ ვიკეთებთ ამ თამაშში ეგრე რა, ანუ წინა ეპიზოდშიც რომელიღაცაში, რომ აი ისიც ესეც რაღაცა. მე მიხვდი ძმაო, რა გიქნა. ლავირებ ძმაო, იქაც ხარ, აქაც ხარ. თეთრკანიანი ვარ? კი. სიცოცხლეს დავხარჯავ რა, ოღონდ არ მახსოვს იმას, ჰანა მონტანას ხო? არა, ჰანა მონტანა. მე ახალგაზრდობაში გარდავიცვალე? ანუ 45 არა, არა, 45-მდე არ გარდაცვლილ ხარ ნამდვილად. სხვაგან ხარ. აუ, სხვაგან ვარ. მაიკლ ჯექსონი. თანამედროვე ფილმებში ვთამაშობ თუ ფილმში არ ვთამაშობ. სერიალში ვთამაშობ? ბევრი ლეგენდა სიმღერა მაქვს? ძალიან. ძალიან. Game of Thrones-ში ვარ? არ ხარ სერიალებში. სერიალში ხარო და ეხლა მეუბნება არ მithქვამ სერიალში სერიალში არ უთქვამ. მე გითხარი ფილმში არ ხარ. სერიალში ვაფშე არ გაქვს ნათამაში. მე გითხარი ფილმებში არ ხარ მეთქი, არც სერიალში არ ხარ. არც მომღერალი არ ხარ და რეალურად მსახიობიც არ ხარ. კი, მსახიობი არა. მსახიობში გადიხარ, ხო? მე ამერიკელი ვარ? ხო, ამერიკელია. კი. თუ ევროპელი ვარ? არა, ამერიკელი ხარ. ამერიკელი არ მოიცა და ვაზუსტებ, ამერიკელი ხარ, მაგრამ აუ, რას გიცვლის ხო, ხო, ამერიკელი ხარ, კი, ამერიკელი ხარ. მე გონზე არა ვარ, რა კითხვა დავსვა. სპორტსმენი ვარ? არა. სპორტსვუმენი? ჩემი ცოლი ძალიან ცნობილი იყო? არა. ზრდასრულებისთვის კონტენტში ვარ? ძლივს მივიდა. სლავი ვარ? ჩემი იმით მოვკვდი თუ მომკლა? შენით მოვკვდი. პორნსტარია თუ OnlyFans? ორივე ხარ ალბათ რა. შვილიც ყავს თუ გინდა. მე კაი, ჟანრი ახლა პოპულარულია? ჟანრი, რა ვიცი, მე მაგრამ ძალიან პოპულარული ჟანრია. Eminem-თან ერთად გამოჩენილ ვარ? აუ, უნდა მითხრა ვინ იყო Eminem-თან, არ ვიცი. Eminem-თან ორ სხვადასხვა კლიპში იყო ისა ლიზა ენი და საშა გრეი. ეს არ ვიციო ესენიო, ანუ არ ვერკვევიო, მაგრამ მე არაფერს არ ვუყურებ, ესეთი, მაგრამ Eminem-თან ვინ გაიჩიტა კლიპი? ჯერ ერთი საშა გრეი ყველა ვიცის ვაფშე და Eminem და მეორე ლიზა რაღაცა ვინაა, ჩემ ვაფშე არ ვიცი. ეგ Eminem-ის კლიპიდან გავიგე, მეც რომ პორნსტარი იყო და ვაფშე ვიღაცა არ ხარ, არა. კაი, მე თვალებში მიჭირდა? თვალებში გიჭირდა ანუ ვერ ვხედავდი? არა, ვხედავდი გადასაღებად. ხედავდი მშვენიერად. აუ, ვაფშე მაშინ მართლა არ ვიცი. ინგლისურენოვანი ვარ? კი. ჩემზე ფილმი არის გადაღებული? ჩემზე? ხო, ჩემზე. კარგი, მკვდარი ვარ თუ ცოცხალი? ცოცხალი ხარ, ავგუსტი არ ხარ. ჯაზში არა, ჯაზში არ ყოფილხარ, მე მია ხალიფა ვარ? არა. კაი, რეპში ვიყავი ცნობილი? არა, არც რეპში არ ყოფილხარ ცნობილი. თეთრკანიანი ვარ? კი. აი მე ვაფშე ვერ ხვდები და დაჟე დავნებდები როგორ რამე, მაგრამ კაი, დანებდი, წააგე ესე. ხო, წავაგე, არ ვიცი. კოსტა, მიდი შენ თქვი აბა თუ გამოიცნი. კაი, მიშამ ნახა ამასობაში რომ ოზი ოსბორნი იყო, მიშა რა რეაქცია გაქვს აბა? ბიჭო, ვერ გამოვიცნობდი მაინც. კაი, მოდი მეც დავნებდები, იმიტომ რომ მართლა აზრი აღარა აქვს ამის. მიდი ნახე აბა მიხა. პორნსტარი ლანა როუდს. შენგან არ ველოდი. ახ, ლანა როუდს. ეს თამაში ძმებო. არც გამხსენებია. თავდაბალი ვიქნები და ვიტყვი რომ თქვენთვის არ არის ეს თამაში რა და. ბიჭო, არა, წინა ძალიან კარგად ვითამაშეთ რა. შენთვის არის. აი შენ კარგად ძალიან აი ეხლა მე ამაში გავიჭედეთ, რომ წინა ძალიან კარგად, ძალიან კაი იყო. სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ჩვენი ეპიზოდი, მოიწონეთ ვიდეო, ავიყვანთ 5000 მოწონებამდე, დაგვიწერეთ კომენტარებში თუ რამე გინდათ რომ შევცვალოთ და შევხვდებით შემდეგ ეპიზოდში. აბა, კარგად იყავით, მადლობა, გექუთუნით..